უკრაინაში საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური დასრულდა. ცესკოს მონაცემები ამ დროისთვის დათვლილი ეხმების თითქმის 100%. ცესკოს ინფორმაციით, რეგიონების პარტიის ლიდერმა ვიქტორ იანუკოვიჩმა ამ მრჩეველთა ხმების 48.75% მიიღო. იულია ტიმოშენკომ კი ხმათა 45.77%. ორივე კანდიდატის წინააღმდეგ ხმა მისცა ამ მრჩეველთა 4.38%. უკრაინის ცენტრალური საარჩევნო კომისია საპრეზიდენტო არჩევნებს ჩატარებულად აცხადებს და პირობასდებს, რომ არჩევნების ოფიციალურ შედეგებს 17 თებერვალს გამოაქვეყნებს. არჩევნების შედეგები არ ჩაითვლება იმ შემთხვევაში, თუ ორივე კანდიდატი თანაბარი რაოდენობის ხმებს დააგროვებს. ფიქრობ, რომ უკვე დროა იულია ვლადიმიროვნა გადადგომისათვის მოემზადოს. Თავის დროზე დამარცხება მეც ვაღიარე, მაშინ ის პრემიერი გახდა. ვიქტორ იანუკოვიჩი გამარჯვებას უკვე დილიდან ზეიმობს და ხალხს თავის სამომავლო გეგმებს აცნობს. მთავარი ამოცანა ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებაა. პრემიერ მინისტრის პოსტს კი ის ადამიანი დაიკავებს, ვისთანაც იანუკოვიჩი კომფორტულად იმუშავებს. თავის სამომავლო გეგმებზე განცხადება ვიქტორ იანუკოვიჩმა რუსულ ენაზე გააკეთა, რაც მოგვიანებით ტიმოშენკოს მომხრეების კრიტიკის მიზეზი გახდა. როგორ მოეპყრობა ეს ადამიანი უკრაინულ ენასა და კულტურას, ამბობენ ნაშა უკრაინას წევრები. ქვეყნის ჯერ კიდევ მოქმედი პრემიერი იულია ტიმოშენკო დანებებას არაპირებს, მისი თქმით, ამ თანამდებობაზე ყოფნის საკითხის გადაწყვეტა საკანონმდებლო ორგანოს პრეროგატივაა. მოგიწოდებთ, დაიცვათ თქვენი ყოველი ხმა. ეგზიტპოლების მონაცემები ხომ მხოლოდ სოციოლოგია. არჩევნების საბოლოო შედეგის გამოქვეყნებამდე რომელიმე კანდიდატის გამარჯვებაზე საუბარი ნაადრევია. ყველას მადლობას გიხდით, ვინც ხმა დემოკრატიას მისცა. რეგიონების პარტია იმ ოლქებში მომხდარ დარღვევებზე მიუთითებს, სადაც იულია ტიმოშენკომ გაიმარჯვა. ტიმოშენკოს მომხრეები კი პირიქით, მათი განცხადებით დარღვევები ხდებოდა დონეცკსა და ლუგანსკში, იმ უბნებზე, სადაც პრემიერის წარმომადგენლები არ დაუშვეს. ამის მიუხედავად, იულია ტიმოშენკო თავის სამომავლო გეგმებზე გადაწყვეტილების მიღებას მხოლოდ ოფიციალური შედეგების გამოქვეყნების შემდეგ აპირებს. შედეგების გამოქვეყნებამდე უკრაინის შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაცვა გააძლიერა ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან, სადაც უკვე მეორე დღეა ვიქტორ იანუკოვიჩის მომხრეთა აქცია მიმდინარეობს. დემონსტრანტები ამბობენ, რომ არ დაიშლებიან მანამ, ვიდრე იანუკოვიჩს უკრაინის პრეზიდენტად არ გამოაცხადებენ. В течение вечера мы будем